სახში დავთვალოთ ნიც. 10 წლის მოგროვებული თანხა. ახლა რა მინდა გითხრათ? რა მინდა გითხრათ და რა მინდა მოსახლეობას უთხრა? რა მინდა ამ ჩვენ სტუდენტებს უთხრა? რა მინდა მოსახლეობას და ახალგაზრდობას რა მინდა უთხრა? ვისთვის ცხოვრობ ჩვენ? ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ შვილები კარგად იყვნენ. მაგრამ შვილებმა დედის, მამის, ბებიისა და ბაბუის შრომა უნდა შეაფასონ. ჩვენ რას ვითხოვთ? ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთს ვითხოვთ, რომ ჩვენ რა გზაც გავიარეთ და ძალიან რთულად რომ გავიარეთ, ეს რთული გზა თქვენ არ გაიაროთ და თქვენ არ გაივლით თუ მიიღებთ განათლებას. დამიჯერეთ, განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის. მე ჩემს შვილიშვილებს ვთხოვე, რომ მიიღოთ უმაღლესი განათლება. და ამაში მე ყველანაირად ხელს შეუწყობდი და ავიღოთ ახლა ნიცა, რომ გეუბნებით, რომ აუცილებელია ინგლისური, რუსული, ჩინური, კომპიუტერი ცოდნა, ხო ხედავ, პედაგოგი ვიძის აქ. დღეს ნიცამ 9 წლის ნიცამ ინგლისური იცის უმაღლეს დონეზე. და ამ გოგოებმა რომ იციან და იციან, ამაში ეჭვი არ მეპარება და მეხმარებიან. განათლებაზე უკეთესი არაფერი არ არის და დააფინანსეთ რაც შეგიძლია იმით და მინდა შვილიშვილებს მომავალ თაობას ვთხოვ, რომ დღეს მიიღონ განათლება. აი, ნიცას ცხოვრებაში არასდროს არაფერი იმიტომ არ გაუჭირდება და არც ამ გოგოებს, რომ თვითონ თქვენ ნატუკა არის რამდენი წლის ხარ ნატუკა? 22 წლის არის და არის საქართველოში ერთ-ერთი ფინანსისტი. წარმოიდგინე, 22 წლის გოგო არის და ერთ-ერთი სერიოზული ფინანსისტია. ჩემი ძალი კიდე არის 22 წლის. აი წარმოიდგინე ახლა იმ დონეზე ჭკვიანი გოგო არის, მოდელიც არის, ერთ-ერთი მარკეტინგის ხელმძღვანელია, არეკლამებს ზვირად ღირებულ ნივთებს და ხვალ ზეგ ესენი მათესთან ერთად ჩაიბარებენ მათი მოტორს და ვეუბნები, არეკლამეთ და არეკლამეთ ეს ავტომობილები და მაშინ შემავალი სხვადასხვა ნივთები. მოდი დღეს მთელ საქართველოს წინასწარ მიულოცავ ახალ წელს, მინდა რომ ყველას ოჯახში იყოს ბედნიერება, სიყვარული, გამრავლება და ერთმანეთის მოფერება. მე და ჩემი ძალი დღეს რო ვართ ბედნიერი, ესეთი ბედნიერი მინდა იყოს ყველა. მე და ჩემი შვილიშვილი რო ვართ დღეს ბედნიერი, ესე მინდა იყოს ყველა ბედნიერი. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო დათოს. დათო არის ჩემი როგორც შვილი დღე და ღამე ერთად დავდივართ.